აფხაზეთის ტერიტორიაზე რუსული ტექნიკა შედის. ოკუპანტებმა სამხედრო ბაზების მშენებლობა გააქტიურეს. მშენებლობა გალის რაიონის რამდენიმე სოფელში, მათ შორის ფიჩორსა და დიხაზურგაში მიმდინარეობს. ადგილობრივ მოსახლეობას ბევრი პრობლემა შეექმნა. აფხაზეთის მთავრობაში აცხადებენ, რომ ბაზების მშენებლობის დასრულების შემდეგ აქ 3600 რუსი ჯარისკაცი დასახლდება. ცოცხალი ძალა და სამხედრო ტექნიკა რამდენიმე დღეა, რაც რუს ოკუპანტებს გალის რაიონში, სოფელ ფიჩორსა და დიხაზურგაში აქტიურად შეყავთ. ბაზების მშენებლობები მოსახლეობის კუთვნილ სამოსახლო მიწებზეც მიმდინარეობს. ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრები ქართველი მოსახლეობა შეშფოთებულია. რუსი ოკუპანტები, რომლებიც პროდუქტების ნაკლებობას განიცდიან, საკვებს მოსახლეობისგან იღებენ. გალში მცხოვრები ქართველების უფლებები აქტიურად ირღვევა. მშენებლობები მიმდინარეობს მოსახლეობის კუთვნილ სამოსახლო მიწის ნაკვეთებზე, რაც მოსახლეობის უკმაყოფილებას იწვევს. ასევე პირადი შემოადგენლობაში რამდენი ხანია არ დარიგებულა ხელფასი, ასევე მათ აქ წვეტები პროდუქტის მომარაგების საკითხში. გალის რაიონში მდებარე ყველა რუსული ბაზა ბეტონის კონსტრუქციით შემოსაზღვრეს. რუსი ოკუპანტები რაიონში პოზიციებს იმაგრებენ. გალში მცხოვრები მოსახლეობა შიშობს, რომ ზუგდიდში ნათესავებთან კონტაქტს ვეღარ შეძლებენ და ისედაც მცირე კონტაქტი ქართველებს და აფხაზებს შორის შეიზღუდება. საოკუპაციო ხაზს უკვე ეს რუსი ჯარისკაცები თავიდან ბოლომდე გააკონტროლებენ. ანუ ის იზოლაცია, რაშიდაც აფხაზეთი არის მოქცეული, განსაკუთრებით საქართველოსთან მიმართებაში უკვე მთლიანად იქნება ფაქტიურად უკვე აბსოლუტურ იზოლაციაში მოქცეული, ეს ერთი, რითაც რა თქმა უნდა აღარ მიეცემათ უკვე კონტაქტის შესაძლებლობა გალში მცხოვრებ ქართველებს, ზუგდიდში მცხოვრებ ნათესავებთან, ასევე აფხაზებს და ქართველებს. თბილისში ფიქრობენ, რომ რუსული აგრესია საქართველოს წინააღმდეგ სამხედრო ბაზების მშენებლობის გააქტიურებით გრძელდება. ექსპერტი გიანოდია ფიქრობს, რომ ბაზების მშენებლობით რუსეთი თავს ისხვევს, რადგან თვითონ აფხაზები თავს დამოუკიდებლად აღარ გრძნობენ. პაატა დავითაია კი აცხადებს, რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე რუსეთის სამხედრო ბაზების გარდა ფსბ-ს სასაზღვრო პუნქტების მშენებლობაც იგეგმება, რაც იმას ნიშნავს, რომ მშენებლობებში რუსეთის თავდაცვის სამინისტროსთან ერთად უშიშროების სამსახურიც მონაწილეობს. აქ ეს კიდევ ერთხელ ნათელი მაგალითია იმისა, რომ რუსეთის ფედერაცია აპირებს რაღაცნაირი ვალდებულების შესრულებას და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ სიტუაცია დაძაბოს. ჩვენ ვხედავთ, რომ არა მარტო სამხედრო ბაზებზე, არამედ ფსბ-ს სპეციალურ საზღვრო პუნქტების მშენებლობაც იწყება. პირველ რიგში იქ აშენებენ სამხედრო ბაზებს, იმიტომაც რომ ეს იყოს რაღაც ფორპოსტი სამხრეთ კავკასიის გასაკონტროლებლად და მეორე მხრივ თვითონ აფხაზეთის შიგნით თავისი მმართველობის კონსოლიდაციისთვის. აფხაზეთის მთავრობა ვითარებაში გარკვევას და მწვავე რეაგირებას საერთაშორისო ორგანიზაციებისგან ითხოვს.